შემდეგი მონაწილე ჯონი ბაზარაშვილი, აპლოდისმენტები. დაშამამყურთ რა. ის არ გინახიათ კაცი? ბოლოს და 5 ლარიანი, 5 თეთრიანი დამიხურდებ, თუ შეიძლება ფული შენ არ აქვს. ტაქსი მელოდება კაცო, ხურდა ხოლმე მივცე. ძვირად წამოუყვანე კიდე ხარ. ეძახით რა, ინფლაცია არა გვაქვს. ტელევიზიით აცხადებთ ყოველ დღე. შეიძლება დავიკავო ადგილი? რა თქმა უნდა, რა კი თქმა უნდა. ბატონო. რა თქმა უნდა. მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. ასევე. უკაცრავად, ბოდიში რომ ასე შემოვიჭერი, როგორ გეგადრევთ? გელოდით სხვათა შორის. მაგრამ მე მინდა წავიკითხო ალეგორიებით, საკუთარი ლექსების და იუმორის. რა თქმა უნდა, თქვენ შეიძლება, ხო? წესები ხომ იცით რას თავარია? რა თქმა უნდა. თქვენ რამეს ხომ არ დაამატებთ? არაფერ, წარმატებები მინდა გისურვოთ. მაშინ 3 2 და 1. ნიკოფსიიდან დარუბანდამდე ოქროს სამკვიდრო დავითიანის ყივჩაღები რომ ჩამოიყვანა, გაასამართლებს წულკენ. ქალი მიჯირყნეს ბუტკაში, შვებით უბრწყინავს თვალები. მე რა კარგი ყოფილა, ბიძინას ვენაცვალები. ძვირფასო თავზე ბუზი გაზის. შენ გინდა თქვა რომ ნეხვი ვარ? მე არა, მაგრამ ბუზს რას გააგებინებ? ქმარი ეუბნება იმას. ცოლს. ჭიჭიკე ამ ქორწინში ისე მაგრად ითამადა, პირველ ღამეს აყურებინეს. ყველაზე მაზალო იცით რა არის? ვიზე მჯდარი მიხორო ვენახიდან მობილური თურქულ სერიალებზე ებაზრება ქეთოს. კლიენტი პარიკმახერს რაღაც რატომ იყურებთ გაკვირვებული? მე რატომ? არაფერ შუაში. გაგეღიმა ნიკოლოზ, დედას რატომ ვიცავარ, იყურებ? არაფერ ეგ შუაში. გავამეორო? კარგი ხო, კარგი ხო, კარგი. ხო, ძალიან კარგი. შეგვჭამეს ბატონო, არ გვაცნია გაღიმება. ვინ არის ხალხი ეს? 50 ჩემ თქვენი თქმაზე. აპლოდისმენტები. მადლობ. ჩემს თქმაზე ვერ გამიღიმია. სხვათა შორის ესე იგი ისე წუთი მიწურულს იყო მისული. ხო, ასე ამბობ. არა, მე რა მინდა რომ ვთქვა, იცი, ჩემ ჭკუაზე ვერ გამიღიმე. უბრალოდ სახლში და ცოლზე ვარ, ტელევიზორს უყურებ, თუ მეცნიერები გვერდზე მიხედებ, ხო არ ვინ მეყურებ. კამერებს ეძებ ხო? ხო, მეთქე რა მინდა აჭიროს ხელის იცით. აი ესე, აი კიდე ვარდო დაძაბულობა საგრძის ბრალია ეს ყველა. ბატონო ჯონი, არ შემიძლია არ შორის. კითხოთ, ვაგრძელებ? კი. ვაგრძელებ. სხვათა შორის ძალიან შესავალს უგეთებ რა. დიახ. ძალიან უყურებ თითქმის ძირითადში როგორც პირველ ადგილზე მყოფ ტელევიზიას რუსთავი 2-ს მის ყველა გადაცემებს ყოველგვარი პათხალიმობის გარეშე, მაგრამ აი ჟურნალისტები თავის შვილის ხელა გოგოები რომ დატუქსა, იმან გამაღიზიანა და დავწერე ასეთი ლექსი. აბა, 3 2 1. ჟურნალისტები დატუქსა ბიძინამ ისე ძალიან, საერთო კმაყოფილებამ ოცნება სულ გადარია. რუსთავი 2-საც ესროლა მიჯირყვნით რევერენსები, სიცრუის დროში ატარა არ დაუტოვა შანსები. კოლმეურნეობის გაფართოებული კრებაა კახეთში პერესტროიკის დროს. გამოდის მინისტრი და ხალხს აოცებს დაპირებებით. ამ ხანაგებო, წარმოიდგინეთ რომ ჩვენ ეხლა ერთი ფეხი განვითარებულ სოციალიზმში გვაქვს, მეორე კიდე კომუნიზმისკენ მივმართებით. გამოვიდა ერთი მწვერვალი ქალი, ვარო ბაბო და სიტყვა მოითხოვა. მინისტრს ეუბნება, მერე და დიდხანს უნდა ვიყოთ ეგრე გაჩაჩქულები? სვანი. კარგი მემაბადიეთ. კიდევ გაეღიმა ყურადღება ნიკოლოზ. სხვა რაღაცაზე გადა. კარგია, თქვენია რა უკვე არის? 100 ლარი, ბატონო ჯონი, რა მოხდა? აპლოდისმენტები. რა მოხდა? რა მოხდა? თუმცა აი ძალიან მაშინებთ, იმიტომ რომ წუთის მიწურულს ხო, წუთის მიწურულს ხდება გაღიმება და ხშირად არ გაგვიმართლებს ესე. იქნებ წაგვეღო 100 ლარი და წავსულიყავით. მოდი ან გავაგრძელოთ და 200 ლარიანი წუთი ერთს ვითამაშოთ. გავრისკავ მაშინ. გავრისკავთ. კი. თამაშობთ 200 ლარზე. 3 2 1. ბიჭს გოგო მოეწონა და სადაურობა ხითხა. გურჯანელი ვარ ჟო. შენა მე სუფსელი ვარ. ახალი კანონები გამოუშვეს პარლამენტმა. სავალ გზაზე მამლაყინწამ დედალს სექსში ჩაუტარა, პოლიციამ პატრონს წამსვე მძიმე აქტი გაუტარა. კანონები ახალია, ვერომ არც კი იცის ფასი, ყველა დაუმორჩილებელს უტარდება მასტერ-კლასი. ზროხა ცხვარი სავალ გზაზე ჯარიმებით ფიქსირდება, აწი ბუღა დედალ ზროხას სექსით ვეღარ შეახდება. პატრონმა თუ არ იფრთხილა, თანაც ჯიბე თუ აქვს თხელი, გლეხკაცისგან იშითება ჯარიმების გადამხდელი. მამი კავკასიონი სად არის ეკითხება შვილი მიხოს. რა ვიცი ჯო დედა შენს ეკითხე სად გადაედებთ გაიგებ. შაქრო პამიდორს აკრეფავს ხელიდან უცვივა. მარო თასი მაიდა რომელი თასი ქა ფიგურულ ცირაში რომ მაიგე ისა. სამწუხაროდ დრო ამოიწურა. კაი. სამწუხაროდ დრო ამოიწურა. კაი გეს. მადლობ. ძალიან დიდი მადლობა მომზადებისათვის. ძალიან გული დამწყა მართლა. დიდი მადლობა ამ მოწვევების გავასრულებ ბატონო.